position, low position. Внизу, внизу работаем. Руки работаю тоже. Long step, quadriceps stretch. And go back. Walking back. Walking back. Легко, легко, легко. Да. One more. Acceleration, deceleration, hold a little bit. Давай, напит, напит сначала, пойдем. შეკრება დავიწყეთ ძალიან ბევრი ახალი ფეხბურთელით ნაკრებში და რაც არის ძალიან სასიამოვნო და რაც არის ძალიან კაი ახალგაზრდა ფეხბურთელებისთვის თავი რომ დაანახონ წვრთნელს, იმიტომ რომ ეს არის ორი ბოლო ოფიციალური ამხანაგური თამაში, ამის შემდეგ სულ მარტო ოფიციალური თამაში გვექნება ძალიან დიდი ხანი, ამიტომ კაია რომ წვრთნელი აძლევს საშუალებას ახალგაზრდა ფეხბურთელებს რომ გამოიჩინონ თავი. ამისთვის აქვთ მათაც დრო და ჩვენც რომ მოემზადოთ თამაშისთვის, ეგვაქ დაახლოებით 10 დღე ვართ 10 დღე შეკრებაზე და საერთოდ ესეთი სანაკრებო თუ გვაქვს ესეთი საშუალებები თუ გვექნება აუცილებლად კაია ახალგაზრდა ფეხბურთელებისა და ჩვენთვისაც.